საუკუნეს დააკვირდით მეგობრებო. მე ვიმყოფები რუსთავის ციხესთან, რომელიც არის მე-4 საუკუნით დათარიღებული ციხე-ქალაქი. წარმოიდგინეთ, რამხელა ისტორია აქვს აი ამ კედლებს, რამდენი ომი აქვს ნანახი, რამდენი ქართველი ვაჟკაცი დაეცა აი ამ კედლის დასაცავად და კიდე ცოცხალია და კიდე ფეხზე დგას. აქ აღმოჩენილი არის არქეოლოგიური გათხრების შედეგად უძველესი ნივთები. ახლა მე დაგათვალიერებინებ და დარწმუნდებით, რამხელა ისტორიის მატარებელი ქალაქი არის ჩვენი რუსთავი. საუკუნეს დააკვირდით მეგობრებო. ძველი წელთაღრიცხვის მე-19-მე-13 საუკუნის დოკები არის. ეს მე-12 საუკუნის პენალი და კალამი. ეს იყო რუსთავი კულტურულად განვითარებული ქალაქი იყო. უფლისწულების ქალაქი იყო. ლაშა გიორგი ჩამოდიოდა აქ ისვენებდა. რა თამარ მეფე გადასცა ეს რეზიდენცია. ეს უნდა იყოს ზუსტად ეს ციხე-სიმაგრე რუსთავის სავიზიტო ბარათი და არა ისე რუსთავში წყალი არ არის და ხი არ გაქვს და ასე შემდეგ რა. რაც ამას ამ ქალაქს ბრძოლა აქვს გადატანელი, აქ რა ხე იქნება. მაგიტომ არის ეს უდაბნო, რა ტყე იყო, სანადირო დადიოდნენ მეფეები ჩვენთან იალღუჯის გორებს. აი აქ შეიძლება ამის პოპულარიზაცია მაგრად გაკეთდეს რა. მოსწავლეებს დაუძახო შაბათ-კვირა სიმულაცია მოაწყო აქ თუ როგორი ცხოვრება შეიძლება ყოფილიყო ძველად რა და აი გარე ვაჭრობა და ასე შემდეგ. შიგნით ისეთი კაი სივრცეა, უბრალოდ ეს გადაკეტილი არის რა და ვერ შევდივართ, თორემ დაგათვალიერებინებდით აი აქ სერიალების და ფილმების გადაღება შეიძლება თავისუფლად.